მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, ეთერშია შუადღის პოლიტიკა რადიო სივრცეზე, ჩვენ კვლავინდებურად მაუწყებლობთ გაზაფხულის ქუჩის სტუდიიდან, მე გურამ ნიკოლაშვილი ვარ, დღეს ჩვენი სტუმარია ანალიტიკოსი, პოლიტოლოგი გია აბაშიძე და ჩვენი თემა არის მიმდინარე საერთაშორისო ვითარება, ეპიცენტრშია დავოსი და მთავარი ფრონტის ხაზი გადის შეფასებებში, ანუ რას ახალს ვარქმევთ ჩვენ იმ სამყაროს, რომელიც როგორც გაიხსენეს სხვადასხვა სპიკერებმა, გრამშის ეგეთი გამოთქმა, რომ ძველი სამყარო მოკვდა, ახალი ჯერ არ დაბადებულა და შუალედში კი სცენაზე გამოსული არიან მონსტრები და ჩვენ აი მონსტრების აღლუმს ხედავთ ამჯერად ისეთ ნეიტრალურ ტერიტორიიდან, როგორც შვეიცარია, თუ შეიძლება ამას ნეიტრალიტეტი აწი უკვე ერქვას, ანუ ამერიკის პრეზიდენტი ჩავიდა პრაქტიკულად როგორც სახლში, მან დააგვიანა ტექნიკური მიზეზების გამო, შემდეგ მთლიანად დაიპყრო სცენა, არაფერი ახალი არ მოგვისმენია იმისგან განსხვავებული, რაც ჩვენ ბოლო პერიოდში ვისმენთ. ის კვლავინდებურად დაინტერესებულია გრენლანდიით, დაინტერესებულია თავის ნახევარსფეროში დომინაციით და კიდევ სხვა მრავალი კუთხით და მიმდინარეობს სწორედ აი ამ მონსტრების კორპორაციის მიერ, თუ შეიძლება ესე ითქვას, ამ რეალობის აღწერის მცდელობა, სადაც არსებობენ გამორჩეული ხმები. ჩვენ გუშინ ვლაპარაკობდით, ერთ-ერთი არის კანადის პრემიერ-მინისტრი, რომელსაც ყველაზე ნაკლებად მოერიდა, რომ დაერქმია ის სახელები რეალურად რაც არის და ცოტა სიღრმისეულად ეჩვენებინა, რომ დღეს კი არ დაერქმია მომხდარს, არამედ ცოტა დაეწყო უფრო ადრინდელი პერიოდიდან ეთქვა, რომ ეს ცვლილებები დიდი ხანია ისეაც ესია და ისინი გრძნობენ, უბრალოდ ამას მალავდნენ, ეს იყო შენიღბული და დადგა დრო, რომ ეს ფარდები ჩამოიხსნას. ხოლო ყველაზე უფრო მკვეთრი და ასევე ხმამაღალი არის ბელგიის პრემიერ-მინისტრი, რომელსაც პირდაპირ თქვა, რომ ჩვენ ევროპელები ვართ მონები და რატომ გვიკვირს, რომ ტრამპი გვექცევა ისე როგორც მონებს, მან მოიყვანა რამდენიმე რიცხვი ამის საილუსტრაციოდ და მას არ მოერიდა ესეთი თვითკრიტიკის და ესეთი შეფასების. ამ დროს შეუძლებელი არ გაგახსენდეს ჩვენი ადგილობრივი ოპონენტები, რომლებიც შეურაცხყოფელი ტერმინოლოგია არსენალი, რომელიც დასავლელმა კოუჩებმა ასწავლეს, არის მონა, არის რაღაც რუსეთი უმე, პრორუსი, აი ამით დაბრენდილი პოლიტიკური პლატფორმით მათ გადაწყვიტეს. ქვეყანაში რევოლუციის მოხდენა, ხელისუფლების შეცვლა და ქართულ ოცნებაზე ზეწოლა და ჩვენ ვხედავთ, რომ ეხლა ყველა ეს ეპითეტი დაისაკუთრა ევროპამ, მიმართა თვითკრიტიკისკენ, რუსეთი გამოცხადებულია ევროპულ სახელმწიფოდ, გრენლანდია ძალიან ტკივა ევროპას და ცდილობენ, რომ რაღაცნაირად ეს ისე შეალამაზონ მაკიაჟით, რომ ესეთი მტკივნეულიც არ იყოს, ეს გავს გარკვეულწილად ესეთი უხვად ვაზელინის გამოყენებას სხვადასხვა დანიშნულებით, სახის გასასწორებლად და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ძალიან მტკივნეულია ეს და მოდი აბა იქნა მაინც აი რუკაზე დან ეწეროს, ანუ დანიის არის, მაგრამ დანარჩენი მთლიანად პრაქტიკულად ნატოს გენდივანა დაადასტურა, რომ ამას ჩუქნიან ამერიკას. თქვენ შენ რაც გინდა შეგიძლია იქ აკეთო, რამდენი ბაზაც გინდა გახსნა, აკონტროლე ტერიტორიული წყლები, ასე შემდეგ, უბრალოდ ოღონ დარჩეს აი ეს ვიტრინა, რომელიც თქვა კანადის პრემიერ-მინისტრმა, რომ ეს ვიტრინა უკვე ჩამსხვრეულია და დროა ჩაიმსხვრეს, თუ გინდა ჩვენ ახალ არქიტექტურაზე ლაპარაკი და ზუსტად ერთ დღეში, ერთ წამში ყველა ის, ვინც გუშინ ლაპარაკობდა ჩრდილოატლანტიკურ ღირებულებებზე, ფასეულობებზე და ერთობაზე, როგორც კი ამერიკამ შეიტანა აქ ბზარი, გადაერთო და ყველა ესეთ წყობრად, აი ვარსკვლავების აღლუმივით გაემართა პეკინში ახალი სტრატეგიული და სავაჭრო ხელშეკრულებების გასაფორმებლად. ეს არის რეალობა, რომელსაც ეხლა გავდივართ და რაც მთავარია, ეს არ მორიდებიათ მათ აი ესეთი 180 გრადუსით პოლიტიკის შეტრიალება, თუ შეიძლება ესე ითქვას, ხო? სრულიად საპირისპირო მიმართულებით და რაც მთავარია, ეს განხეთქილების ვაშლად ნაქცევი არის სწორედ ეს გრენლანდიის საკითხი, თუმცა ეს გრენლანდია შეიძლება მოგვარდეს და აღმოჩნდეს, რომ სრულიად სხვა რამ არის მნიშვნელოვანი. ეს მოცემულობა მიმდინარე პერიოდს ძალიან საინტერესო რამ მოხდა უკვე წლევანდელ წელს, ჯერ რა გავიდა სამი კვირა, ხო? როგორ უყურებ შენ და როგორ აღიქვავ, როგორ აფასებ და რა კონტურები ჩანს უახლოესი მომავლის? საკმაოდ ასე ვთქვათ, შოკის მომგვრელად დაიწყო წელიწადი, როდესაც ნუ ეხლა იქ ვენესუელის პრეზიდენტის და მეუღლის გატაცება, შეპყრობა, დატყვევება, რაც გვინდა დავარქვათ სხვადასხვა ისენია და შემდეგ უკვე ეს ფორსირებული გრენლანდია ჩემია და ჩემი უნდა იყოს, არ მაინტერესებს არც ნატო, არც გაერო და ასე შემდეგ და ეს ხო, ბევრი ვინც აკვირდებოდა ამ მოვლენებს სხვადასხვა ქვეყანაში, ამერიკაში, დასავლეთში, სხვაგან, მოსალოდნელი იყო, რადგან ტრამპს გაცხადებული ჰქონდა, რომ ამერიკა უწინარესად ეგრეთ წოდებული დონოროს კონცეფცია, რაც თვითონ მას დაარქვა და სიამოვნებს და ნუ დასავლეთ ნახევარსფეროში მე ვარ მეფე და ნუ ეხა ტრამპის სოციალურ გვერდს რო გადავხედავთ, ნუ ხანდახან გონია რომ დააჰაკერეს, მაგრამ არ დააჰაკერეს თვითონ მისი ასე ვთქვათ თანაშემწეები, პოსტავენ ისეთ კარიკატურებს, ისეთ ფოტოებს, სადაც ტრამპი ხან მეფეა, ხან ტახტზე ზის, ხან დროშა აქვს აღმართული, ხან კანადა და გრენლანდია ამერიკის დროშის ფერებშია რუკაზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეხლა გავიხსენოთ ისიც რაც იყო უსაფრთხოების სტრატეგიის გამოქვეყნება რამდენიმე კვირით ადრე. ამერიკის უსაფრთხოების, სადაც ევროკავშირი სად არის ეხლა, რომელ პოზიციაზე არის, საერთოდ არა ჩანს. რო ახსენე გურამ, რომ ეს 180 გრადუსით შეიცვალეს ეს მათთვის ფლიდებისთვის და ფარისევლებისთვის საერთაშორისო ასპარეზზე ნამდვილად ახალი არ არის. ასე იყო თავის დროზე კადაფიც საკმაოდ მიღებული იყო ევროპის დედაქალაქებში და შემდეგ უკვე რაც მოხდა მის ქვეყანაში ყველამ კარგად ვიცით და ახლა ამ ჩინეთზე ლაპარაკი და საგულისხმოა ის, რომ ყველას გადაუარა რა პირდაპირი ამ მნიშვნელობით, ხო, იქ დიპლომატიური და რაღაცა გაწმენდილი ფრაზებით ტრამპი არასოდეს არ ლაპარაკობს, გადაუარა რა ყველა ევროპელ ლიდერებს ჩინეთის სი ძინპინი ახსენა როგორც გასაოცარი პიროვნება, რომელმაც გასაოცარი საქმეები გააკეთა და მას ყველა პატივს სცემს და მე მთხოვაო სი ძინპინმაო თავის დროზეო, რომ ნუ ეძახიო ამ კოვიდსო ჩინურ ვირუსსო და აღარ ვეძახიო დავუჯერე მასო. და ნუ ეხლა რასაც ვხედავთ, ეხლა იქ ბრიტანეთი ჩადის პეკინში პრემიერ-მინისტრი და კიდე ბრიტანეთზე კიდე სხვა ასე თქვა ტრაგიკომედია არის რამდენიმე წლიანი დავის და წინააღმდეგობის შემდეგ დაუთმეს ჩინეთის მეგა საელჩოს მშენებლობას ლონდონის ცენტრში, ტაუერთან, ტაუერის ხიდთან, ტაუერის ციხესიმაგრესთან, რომელიც ბრიტანელი პოლიტიკოსებისა და დაზვერვის სპეციალისტების შეფასებით იქნება ერთ-ერთი მძლავრი საჯაშუშო ქსელი ლონდონში, მაგრამ რატო დათმო ეს ტარმერმა? იმიტომ რომ ჩინეთი დაემუქრა სანქციებით, ტარიფებით და ასე შემდეგ. ანუ თანამედროვე სამყაროში არა მხოლოდ ტრამპი იყენებს აი ამ სატარიფო ამას წკეპლას თუ არ რაც გვინდა ის დავარქვათ ჯოხს, ხო? არამედ ჩინეთიც რუსეთზე ჩვენ ვნახეთ, რომ ეს რაღაც 19 გვერდიანი თუ 19 ციკლიანი სანქციები არაფერს არ ნიშნავს, პირიქით ისინი ვაჭრობენ რუსეთთან ევროპა და რაც ამხილეს თვითონ ამ ამერიკელმა მინისტრებმა დავოსიდანაც, რომ როგორ შეიძლება თქვენსავე ომს აფინანსებდეთ, რუსეთიდან, ასე ვთქვათ, სხვა გზებით იღებდეთ ნავთობპროდუქტებს და გაზს. ძალიან საინტერესო ეპიზოდი ახსენე. ხო. როგორ დაემუქრა ჩინეთი ინგლისს და მსმენელმა რო იცოდეს, უკვე ბოლო რამდენიმე წელია ძალიან დიდ საელჩოს კომპლექსს აშენებს, მოკლედ ჩინეთი თავისი ქვეყნის ზომის შესაბამისად, მაგრამ ეხლა წარმოიდგინეთ თქვენ, რომ ეს პროექტი არის შეტანილი, მიწა გამოყოფილი, დამტკიცებული, მთელი არქიტექტურული ნაწილი, ყველაფერი, ანუ აი როგორ წარმოუდგენია ვინმეს, რომ იქ ჩუმად აკეთებს რამეს, ხო? მაგრამ ბუნებრივია, რომ ამ ნახაზებში შემდეგ, რომელიც იქ შეტანილია და ეხლა საინჟინერიო ქსელის გარეშე ხო ვერ გააკეთებ, ისაც გამოქვეყნდა რაღაცები ფუნქციონალის ნაწილი ესეთი დაშტრიხულია რა, არ ჩანს. და ამბავიათ ეხლა პრესა, ჩვეულებრივი სპეკულაციით, რომ აი ნახეთ აქ რაღაცა ნაწილია, აი ამ ნაწილზე შტრიხი ადევს, ანუ ეს ვიგულისხმოთ რომ არ ვიცით რა არის, ვიგულისხმოთ რომ ესე იგი ამას დიდი გაგრილების სისტემა უყენია, ეს ნიშნავს რომ ესე იგი ბევრი კომპიუტერი უნდა დადგეს, ბევრი კომპიუტერი ნიშნავს დიდ მონაცემთა ცენტრს და რა თუნდათ ამხელა ცენტრი ესე იგი უნდათ და მერე იქვე გაავლეს რომ იქ სადღაც ტემზის სანაპიროზე გადის დიდი არხი, რომელიც იქაური ფინანსური ცენტრიდან უკავშირდება, მოკლედ კაბელების მაგისტრალი და მათ უნდათ რომ მივიდნენ და აქ დააჯდნენ. ანუ ბრიტანეთს არ შეუძლია იმის უზრუნველყოფა, რომ გაიგოს ვიღაცა უკანონოდ მიერთდა თუ არა მის მაგისტრალურ იმაზე, აი როგორ წარმოუდგენია ამის მიერთვა, იმიტომ რომ სიახლოვეს. აი ეს სპეკულაცია გააჩინა მედიამ და გერმანიის კანცლერის მოსმენა თავის დროს და შემდეგ ვის შეიძლება ეს აწყობდეს, ვის ხელშია ეს მედია საშუალებები იმისათვის რომ ეს გაეჩერებინა, ანუ მსმენელმა უნდა იცოდეს რომ სწორედ აი ესე ძალიან მარტივ მეთოდებს, უკვე მარტივ მეთოდებს, მაგრამ ეფექტურს იყენებენ დაინტერესებული მხარეები იმისათვის, რომ ერთმანეთს ხელი შეუშალონ თავიანთი პოლიტიკის განხორციელებაში. ყველაზე საინტერესო მაინც იყო, მე რაც მოვისმენია დავოსის ფორუმიდან, რომელიც უკვე ბოლო რამდენი წელი აბსოლუტურად მკვდრადშობილი იყო, დღეს პოლიტიკურმა ტემპერატურამ დაადნო ეს ყინული და გამოიწვია, რომ იქ ყველანი ჩავიდნენ, იმიტომ რომ ძირითადი სპიკერები ანუ ამერიკელები იქ იქნებიან. როგორც თავის სახლში და ამიტომ რაღაცა ბევრი ადამიანის შესაბამისად ჩავიდა, თორე ჩვენ გვახსოვს დავოსის დამფუძნებელიც კი თავისივე ფორუმს შაშან თუ შაშან წინ ჩამოაშორეს რაღაც სკანდალის გამო. და ყველანი იქ არიან მოსასმენად და ეს იყო ვაჭრობის მდივანი, რომელმაც თვითონაც მილიარდერი, რომელმაც თქვა, რომ რომელმაც თქვა, რომ იცით რა არის ეს ძველი სამყარო, ის წესრიგი ჩვენ არ გვაწყობს და ეს უნდა დამთავრდეს. გლობალიზაცია, რომელიც მათვე შექმნეს, იმიტომ რომ მათ ჭირდებოდათ ეს ახალი ბაზრები, საბჭოთა სისტემა დაინგრა, ახალი ქვეყნები, რომელიც არის ნედლეულის წყარო, იაფი მუშახელის წყარო და გასაღების ბაზარი, ამავე დროს ამან გამოიწვია, რომ მთელი ტექნოლოგია, მთელი ინდუსტრიული კომპლექსი უბრალოდ ქვეყნიდან გავიდა და შესაბამისად ჩვენ ხელში ეხლა რაც დარჩა, ეს არის უბრალოდ ფინანსური ბუშტი და ვალები. ამიტომ მათ ჭირდებათ, როცა უკვე ისინი ხედავენ, რომ თუ ესე გაგრძელდა დინამიკა, აი ჩრდილოეთ ევროპა, რომელიც თბილად იყო, ლაპარაკობს რაღაცა მშვიდობაზე და ჩრდილოატლანტიკურ კავშირზე და ღირებულებების და ფასეულობების ერთგულებაზე, იქ ძალიან მარტივად დათვალეს ჯერ ეს უნარები იქ შერჩენილია, რომ ეს თამაში აი ამნაირი დინამიკით არის წაგებული, იმიტომ რომ უბრალოდ სხვებმაც თქვეს, ხო, სად იყო ევროპის მთლიანი შიდა პროდუქტი 2007 წელს, სად არის ეხლა, რამდენით გაასწრო ამერიკამ, ევროპა წავიდა ქვევით, საწავიდა ჩინეთი და ისინი ხვდებიან ესე წაგებული თამაშს. წაგებული თამაშს ვეღარ შემოატრიალებ, ვალები ბევრია და რაც რჩება, ეს არის აი ამ დიდი გლობალური წესრიგის საჭადრო მაგიდის ატრიალება და აყირავება და ეხლა ეს ფიგურები ცვივა ჰაერში, სწორედ ჩვენს თვალწინ. აი ამ გლობალურ პროცესში შენი აზრით სად არის საქართველო და სად უნდა იყოს? საქართველო არის იქ, სადაც ეს ბოლო წლები არის, 7 მოზომილი. მე ვიტყოდი ბოლო საუკუნეები და ბოლო ათასწლეულები, იმიტომ ჩვენ არ ვაპირებთ რომ შევიცვალოთ ეს გეოგრაფია. და არც ერთი ბანაკის, ასე ვთქვათ, გავლენის ქვეშ არ უნდა მოვექცეთ, რომლებიც ერთმანეთთან არიან უკიდურესად დაპირისპირებულები. საქართველო აგრძელებს იმ მშვიდობიან განვითარების პოლიტიკას, მაგრამ ძალიან დიდი სიფრთხილე არის საჭირო, იმიტომ რომ აი ამ ტრამპის მტაცებლურმა პოლიტიკამ შექმნა პრეცედენტი და ამას რუსეთსაც უხარია და ბევრსაც უხარია, რომ ეხა თუ გრენლანდია ესე მიიტაცა და ასე შემდეგ, ჩვენც რატომაც არა, ეხა ლავროვის გუშინწინდელი პრესკონფერენცია კატასტროფა იყო, ვინც კი უსმინა და ისინი ხო პირდაპირ ლაპარაკობენ, პუტინი, ლავროვი, კრემლი პირდაპირ ლაპარაკობს, რა გეგმები აქვთ. და ეს არა მხოლოდ რუსეთს ეხება, ვიღაცებს აქვთ ეხლა რაღაც ეგრეთ წოდებული ისტორიულ ტერიტორიული პრეტენზიები ერთმანეთთან და თუ ეს მოიშალა და ტრამპმა თუ შექმნა ეს რაღაც მშვიდობის საბჭო ღაზას სექტორზე, რომელსაც აქვს გაფართოების კიდე უფრო მანდატი, ანუ გაეროს ალტერნატივა, ესეც კიდე სხვა საკითხი, ანუ რა ის ევროკავშირი, რა ის ნატო, გაეროს ალტერნატივას ქმნის, აი იქ საბოლოო გადაწყვეტილებას თვითონ მიიღებს და საერთოდ აი საერთაშორისო წესრიგში რა ხდება, ხო? მაგრამ ჩვენ ამ შემთხვევაში ვაგრძელებთ იმ მულტივექტორულ საგარეო ეკონომიკურ, პოლიტიკურ, ასე ვთქვათ, კურსს, რაც ქონდა. სუსტი ქვეყანა ვართ, გამომდინარე ჩვენი, ასე ვთქვათ, შესაძლებლობებიდან, მაგრამ ამაყიდა თვითმყოფადი ვართ და სუვერენული ქვეყანა ვართ და დიდი უდიდესი ისტორიული, ასე ვთქვათ, ფასეულობებით, გამოცდილებით და ასე ვთქვათ, ათასწლეულებით და აქ ეხლა ამ ფრთხილ და მოზომილ პოლიტიკაში გვესმის აქა-იქ წკავ-წკავი ჩვენი რადიკალური ოპონენტებისა, რომ რაღაც დაძაბონ, რაღაც ვიღაცას მიეკედლონ, ვიღაცას მიეტმასნონ, აბსოლუტურად მიუღებელია საზოგადოების უმრავლესობისთვის, იმიტომ რომ ყველა ხედავს ონლაინ რეჟიმში, ინტერნეტიზაციის პირობებში თუ რა ხდება, ვინ რას ამბობს, ვინ ვიზე რაღაცას ლაპარაკობს, რა ის მეგობრობა, რა ის პარტნიორობა, ყველაფერი არის დამსხურეული და მართლა შენი თქმის არ იყოს ეს ფიგურები კი არა ნამსხორეები, რაღაცა მეტეორები დაფრინავენ წინ და უკან, ხო? რა მოხდება, როგორ მოხდება, ისიც არ ვიცით. დაწყნარდა კი ამერიკის, ასე ვთქვათ, ამბიციები ირანთან დაკავშირებით ჯერჯერობით არ დაწყნარდა. ნუ დაიწია ტემპერატურამ, ხო? დაბომბვას აპირებდა, მაგრამ ნუ შეცვალა ეს დაბომბვის გადაწყვეტილება იქიდან გამომდინარე, რომ როგორც ითქვა, არ ვიცი ზუსტად, სიკვდილით დასჯა არ განახორციელეს ირანში. და როგორც გამოცხადდა, ჩვენ არ ვიცით ეს ყველაფერი. ამიტომ ამ შემთხვევაში ის რასაც აკეთებდა ოფიციალური თბილისი და აკეთებს, არა მხოლოდ ასე ვთქვათ დასავლეთისკენ, არამედ სამხრეთისკენ და აღმოსავლეთისკენ, ასე ვთქვათ პარტნიორული ხიდების გადება, ეს გაგრძელდება, მაგრამ აქვე დგება ის აუცილებლობა, როდესაც ოკუპანტ ქვეყანას უნდა დაელაპარაკო, ხო? ხო, ესენი ხო 4 წლიანი, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული იზოლაციის შემდეგ ეს ევროფლიდები ხო და ამბობენ ეხლა რომ რუსეთთან დიალოგი აუცილებელია და ჩვენ უნდა განვაახლოთ და ასე შემდეგ. ამ დროს შავბნელი ფინანსურ-ეკონომიკური კავშირები ქონდათ. ეს დროც დადგება, სამწუხაროდ ეს დრო ჯერჯერობით არ არის თუ საბედნიეროდ, არ ვიცით. უკრაინის თემაზეა დამოკიდებული, სადაც კიდე სხვა უბედურება იმ ხალხს დაემართება, თავისას მაინც მიიტაცებს პუტინი იქ და ეს დღეს ვიტკოფისა და კუშნერის საუბარი, რომლებიც უკვე დაანონსეს, რომ ბოლო ფაზაში ეხლა რამდენ ბოლო ფაზაში უნდა იყოს ეს მოლაპარაკება კრემლთან, არ ვიცით. ამ აქედან გამომდინარე რას ვამბობ, რომ რუსეთთან დიალოგი ჩვენ აუცილებლად დაგვჭირდება. ვერსად ვერ წავალთ, ჩვენ არა ვართ მაგალითად იქ შვეიცარიის მეზობელი ქვეყანა, ხო? გაუგებარია რაზე შეიძლება ველაპარაკოთ ერთის მხრივ. გასაგებია რომ პოლიტიკურ დონეზე ურთიერთობა დაწეულია, თუმცა ტექნიკურ დონეზე ჩვეულებრივ ეკონომიკურ, ჰუმანიტარულ გარდა რუსეთისა, ამერიკის შეერთებულ შტატებთან და ჩვენ ვხედავთ აი რაღაც ამ ტექნიკური თანამშრომლობის გამოვლინებებს. ეს გაცხადებული მიზანი ევროინტეგრაციის რჩება, უბრალოდ ევროპა გადის ძალიან რთულ ტრანსფორმაციის პერიოდს და ალბათ ის შიდა პრინციპული არჩევნები, რომელიც რამდენიმე საკვანძო ქვეყანას აქვს, აი ამ ვექტორს უფრო მეტად გამოკვეთს. მეორეს მხრივ რუსეთთან რაღაცის გადატვირთვასაც ჭირდება გარკვეული წინაპირობები, ვნახოთ ეს როგორ შეიძლება შეგვიძლია. პროგნოზები ეხლა ძალიან დღეს ამაზე არავინ არ ლაპარაკობს. 22 იანვარია დღეს და როგორც ვნახე, კიდევ მორიგ ჯერზე ტრამპის სიძე და მისი ბიზნეს მეგობარი, ანუ სპეციალური წარგზავნილები ეს სტივ იოტკოფიც ჩავლენ ისევ მორიგ ჯერზე ამ მოსკოვში და ვნახოთ. ყოველ შემთხვევაში ეს მოვლენები, რაც საერთაშორისო არენაზე ხდება, ვითარდება როგორც ჭადრაკის პარტია, ხო? იქ კეთდება რამდენიმე თითქოს დამოუკიდებელი სულები, მაგრამ საბოლოო ჯამში ის ვიღაცის გამარჯვებაში ან რაღაც რეზულტატში უნდა გადაითარგმნოს. რა თქმა უნდა, ეს რაღაც რებრენდინგი უნდა მოხდეს. ხო, რაღაც ახალი მსოფლიო წესრიგი, სახეცვლილება, ხო? ჩამოყალიბდეს ვის რა გავლენის სფერო გაჩნდა. ხა შენ თქვი, რომ აი ამერიკამ თუ გრენლანდია გადაყლაპა მწვანე შუქია სხვისთვის, პირიქით, ანუ ეს წესები უკვე ღიად დიდი ხნის ლაპარაკის შემდეგ შეცვალა რუსეთმა, რომელმაც პირდაპირ დაარღვია ეს წესრიგი და დაიწყო საკუთარი ეროვნული ინტერესებიდან საბაბით, ამის გამოცხადების საბაბით დაიწყო ცვლილება. ეს ცვლილება რო დაიწყო 4 წლის განმავლობაში იყო მაინც ის ძველი ვიტრინა. ჩვენ ამას გავაჩერებთ, ეს არის აგრესორი, მას გავასამართლებთ ჰააგაში, იზოლაცია, სანქციები, რაღაცა ემბარგო, ბლოკადა, ეს ყველაფერი. და როგორც და ამერიკის მიერ დაწყება აი ამ ექსპანსიონიზმის, ეს არის, ნუ, მდუმარედ გამოცხადება, რომ თავის ძალისხმევაში რუსეთმა გაიმარჯვა, შეიძლება ეს პიროსის გამარჯვება, შეიძლება ძვირად უჯდება, მაგრამ ამის მიუხედავად მან გაიმარჯვა ამ გაგებით, პირიქით ის აყვა კიდევაც მას სხვა ქვეყნები, ხო? და ეს ნიშნავს, რომ როგორი იქნება მომავლის მსოფლიო წესრიგი, ეს გამოჩნდება. მიდამოწმე, რომ დემოკრატიულ სამყაროში ეს საარჩევნო კალენდარი ვერ იცვლება. ის თავისი კამერტონს აძლევს. ავტორიტარულ ნაწილში სხვანაირი რეჟიმი არის, რა ქვია, წინაპირობები. აი ამ მოცემულობაში სწორედ იკვეთება ეს ახალი საერთაშორისო წესრიგი, სადაც ძალიან დასუსტებული ჩანს ისმის მოწოდების სხემები შიგნიდან, მაგრამ აი თვალშისაცემია ეს უცებ ჩინეთისკენ გადადგმული რაღაცა ქებადება. ანუ შენ რეალურად განიხილავ, რომ უცებ შეიძლება ერთ დღეში ტრამპზე გაბრაზებულმა ევროპამ რაღაცნაირად დაიწყოს იზოლაცია. ისმის მოწოდებები, რომ მოდი ამერიკული ბაზები დავხუროთ. გეგონება მათ ხელში იყო. ეს მეორე მსოფლიო ომის შემდგომი რეალობაა. ისინი უბრალოდ არ აღიარებდნენ, რომ ეს ყველაფერი კოლონიური დამოკიდებულების გამოსახულება იყო და არა პარტნიორული. ეხლა ხვდებიან, რომ ესე არ არის, მაგრამ სამხედრო ძალა დახურე, ეს იმის ფონზე, როდესაც ის ახლების გახსნას აპირებს, ეს რამდენად რეალისტურია, რამდენად წარმოგიდგენია, რომ ევროპა უცებ შეიძლება აი სუვერენულად გადაწყვიტოს, რომ მოდი მოვიხსნათ დამოკიდებულება ამერიკაზე, ჩვენი თავი ჩვენადვე გეყუდრონდეს, ან ეხლა დავიწყოთ ჩინეთთან ურთიერთობა. არა, ვერ გამოვა, იმიტომ რომ ერთიანი არ არიან ამ თვითონ ამ ევროპელი ლიდერები, წევრი ქვეყნების ქვედინებები ეგ კარგად ცნობილია და მეორე ამის რესურსი არა აქვთ ჯერ ეს ერთი ეკონომიკურ, სამხედრო, ტექნოლოგიური და მეორე და მესამე და შეიძლება კიდევ უფრო მთავარი, ახლა ინგლისურში როგორც არის guts, ამის შნო არა აქვთ, არ არიან ის იმ წონადი ლიდერები, ახლა კაია კალასი და კუბილიუსი, თავდაცვის კომისარი და ურსულა ფონ დერ ლაიენი არ არიან ის ფიგურები, რომლებიც, ნუ ახლა არ ვიცი, კრეხელობად არ ჩამეთვალოს პოლიტიკაში, ახლა ტეჩერს შევადაროთ ან სხვა ასეთ გერმანელ ლიდერებს, ხო? გასულ საუკუნეში. ამიტომ ეს მუქარები, ან რას ეძახიან ახლა თანამედროვე ევროპელ ლიდერებს, ეძახიან statement politicians, ანუ განცხადებების პოლიტიკოსებს, ანუ მხოლოდ განცხადებები, ბლა ბლა ბლა, ჰაერის რხევა, შეშფოთება, აღშფოთება, ბოლოს ყველაფერი დადის აი ამ ტრამპის იმ ჯოხზე, რასაც ქვია ტარიფები, ხო? 10%-იანი არ იქნება ახლა გრენლანდიაზე დროებით წინასწარი შეთანხმების გამო, შესაბამისად არც 25%-იანი და ისიც ხო გვახსოვს ახლა რომ დაიმუქრა სანამ გაფრინდებოდა დავოსში, რომ ნუ ეხლა თუ იმ მშვიდობის საბჭოში მაკრონი არ შემოვაო, 200%-იანიო მაგათ ალკოჰოლზეო, ფრანგულზეო, ხო? აქ ძალიან არეულადაა და ეხლა უყურეთ კიდე რა მოხდა. ეს მერკოსურის შეთანხმების იმედად ხო იყო ევროკავშირი, რომ ახალი ბაზარი მეხსნება ლათინური ამერიკის რიგ ქვეყნებში, 4 ქვეყანაში და ნუ ეხლა პროტესტები ისა და რა მოხდა ევროპარლამენტში დაიბლოკა. ზუსტად 10 ხმით იმარჯვეს ურსულას მოწინააღმდეგეებმა 334 ხმით და დაიბლოკა როგორ, რომ მოდი ევროპის სასამართლომ, ანუ იქაურმა შიდა ეგრეთ წოდებულმა არბიტრაჟმა, უფრო სწორედ საკონსტიტუციომ ეს შეთანხმება განიხილოს და ეხლა საკონსტიტუციო სასამართლოში რაღაცის განხილვა ეს არ ხდება ერთ კვირაში და ორ კვირაში, ამას დრო დაჭირდება. შესაბამისად ევროკავშირს რო ქონდა იმედი, რომ არ იქა 25 წელი ლაპარაკობდით ამაზე და გავიტანთ ჩვენ პროდუქციას ლათინურ ამერიკაში, ესეც ჩაფლავდა. რომელსაც ძალიან ეწინააღმდეგებიან შიგნით ფერმერების. კი, იმიტომ რომ მე თუ რეგულაციები მაქვს და ამაზეო ფულს ხარჯავო, ნებისმიერი ირლანდიელი თუ ფრანგი ამბობს, ხო, პოლონელი, მე თუ რეგულაციებზე ფულს მახარჯინებ და ისა და ამის ისა და ამის სერტიფიკატი, ამის აცრა, ამის რაღაც სტანდარტი, ის არგენტინული ხორცი ისე შემოვა, როგორც არაფერი. სიტყვაზე ვარ არგენტინული, ბევრ რაღაცები რჩევა. იმათ პირიქით უხარიათ, რა თქმა უნდა, მათი იაფი პროდუქცია და ხა ქართველ მომხმარებელმა კარგად ვიცით რა ხარისხისაა ის ბრაზილიური და არგენტინული გაყიდული ხორცი, რომელიც უხვადაა აქაც სამწუხაროდ. მაგრამ აქ კიდე სხვა რაღაცაც იყო, ტრამპმაც ახსენა და მანამდე მისმა გუნდის წევრებმა, რომ ამ ახლა ნულოვან ემისიაზე გამონაბოლქვზე რო ლაპარაკობთ 20-30-ზეო, ხო, 20-ო, ანუ ყველაფერი გადავიდეს ეგრეთ წოდებულ მწვანე ენერგიაზე. ამ ბატარეებს, ელემენტებს თქვენ აწარმოებთ ევროპა, ვერ აწარმოებთ. ვინ აწარმოებს ამ ქარის ტურბინებს და იმს? ანუ ჩინეთზე ხართო დამოკიდებული, იგივე იმ ლუტნიკმაც ახსენა, ხო, რომ ჩინეთზე ხართ თქვენ დამოკიდებული ეკონომიკურად და ეს არის თქვენი სუვერენიტეტიო, ეს არის თქვენი ოფშორობა და ფარშორობა და რაღაცეები არ არისო, ამიტომ ისეთ სტრატეგიულ პარტნიორზე იყავით დამოკიდებულიო, რომელიც არ გიღალატებთო. ჩინეთიო ამაზე ფულს შოულობს. თვითონ ტრამპმა თქვა და კარგიაო, თვითონ არაფერში არ ჭირდებათო. ჩინეთიო არისო ტრადიციულ ენერგორესურსებზე, უბრალოდ აწარმოებს აი ამ ალტერნატიული ენერგიისთვის საჭირო დანადგარებს და მასალებს და ყიდის სოფლიოში, ყიდის ისა და ელექტრომანქანები, ელექტროისენი და საჩინური ჩაინა და რატო არის ეს ყველაფერი, ეს ბრძოლა ამ იშვიათი მინერალებისთვის? ეს ყველაფერი არის საჭირო აი ამ ახალი ტექნოლოგიებისთვის, მარტო მობილური და ის კი არ არის, რა ქვია, დრონები და მანქანები და ასე შემდეგ, თანამგზავრები, კოსმოსები. ამიტომ არის ტრამპი ამაზე არის ახლა, იმიტომ ჭირდება ეს გრენლანდია და გაგიჟებული ამაზე და ის გრენლანდიის ახლა პროექტზე გამოვიდა რამდენიმე დეტალი უკვე ბრიტანულ მედიაში იყო, რომ ეს იქნება დაახლოებით იგივე, რომელიც აქამდე არავის არ ახსოვდა. კვიპროსსა და ბრიტანეთს შორის არსებული შეთანხმება, როდესაც კვიპროსზე ორი ბაზა აქვს სამხედრო საჰაერო ძალების ბრიტანეთს და მისი ტერიტორიად ითვლება. ასევე ტრამპის ტერიტორიად იქნება გარკვეული ადგილები, სადაც გინდ რაკეტა დადგას, გინდ ჭაბურღილი დადგას, გინდ არანაირი ნებართვა არც კოპენჰაგენიდან, არც მით უმეტეს გრენლანდიის ხელისუფლებიდან არ დასჭირდება. ის ძალიან საინტერესოა ხოლმე. რაღაც სკანდალური ვითარება რო შეიქმნება და რაღაც ახალი ფორმა რო ამოსაძებნი, რომელსაც მიუჩვეველია ყოველ შემთხვევაში იმ მეხსიერების მქონე საზოგადოება, სადაც ახსოვთ რომ სამყარო ყოველთვის ეგეთი იყო, მაგ გონიათ, ანუ ყველა ერთმანეთს პატივს სცემს, ყველას ერთმანეთი უყვარს და ყველა ერთად არის, ხო, რაღაც ევროპარლამენტის ცარიელი დარბაზივით. და უცებ როცა საჭირო გახდება, ყისიერად გამოიძებნება ხოლმე არა ძველი, არამედ ამავე დროს მოქმედი ფორმატებიც. როგორც მაგალითად ვინმე მიცის, რომ საფრანგეთის პირდაპირი ტერიტორია მაგალითად სამხრეთ ამერიკაშია. ისევე როგორც მეორე მსოფლიო ომამდე იყო ალჟირი და მთელი ეს ტერიტორია პირდაპირ რამდენი ისინი საფრანგეთის ეს კოლონია კი არ იყო, პირდაპირ შეერთებული იყო საფრანგეთის დიდ ტერიტორიაზე და ნუ გიბრალტარში ესე გასასვლელები ბრიტანეთის ხელში და უამრავი რუკას რო კარგად დააკვირდეს, ბევრ რამეს ნახავს ადამიანი. გვანტანამოს ბაზა არის კუბის კუნძულზე. და პირდაპირ ფლობს იმას ამერიკა და ვერაფერს ამას კუბა ვერ იზამს. და უცებ ყველაზე ისეთი მკაფიოდ ეს პრეცედენტები გაიხსენა ბატონმა ვლადიმერ პუტინმა, რომელმაც ჩამოთვალა, რომ კაცო თქვენ არ იყავით ზუსტად იგივე დანიამ, რომელმაც ვირჯინიის კუნძულები მიყიდეთ ამერიკას. ფასი გაიხსენა, ეს ფასი მოიტანა თანამედროვე რაოდენობაში, დათვალა ინფლაცია, შეუწონა ოქროს ფასი, რომ მარტო ინფლაცია რო არ კმარა, გამოიყვანა რაღაცა რაოდენობა და პრაქტიკულად აწია 1 მილიარდ დოლარამდე, თქვა რომ რა 1 მილიარდს კი გადაიხსე, 1 მილიარდს აგერ მე ვიხდი ჩემი აქტივებიდან იმ რაღაც ღაზას საბჭოშიო. ხო, აი ეს ცინიზმით არის ყველაფერი ახსნა და როცა ჭირდებათ ხოლმე ფორმის გამოდახვა, უცებ მოუწევთ ხოლმე თითქოს აი ეს ტირს რო გახსნი და რაღაც მაგალითს რო ამოიყვა, რომ უი, ეს ხო ეს თურმე მქონია, ხო? ხო, ანუ, იმიტომ რომ ეს საინტერესო მაგალითია, როგორ მუშაობს მსოფლიო მედია, რაც არ ჭირდებათ, ანუ როგორ შეიძლება კაცო ნატოს ორმა სახელმწიფომ მიჩხუბოს. გეგონება თურქეთი და კვიპროსი არ იყოს ნატოს სახელმწიფო. გეგონება კვიპროსი თავის ნახევარი კუნძული რო დაკარგული აქვს, აღიარებს ამას და ამას ეგუება, მაგრამ ესეთ პრეცედენტებს არავინ არ იხსენებს, ამიტომ მართლა შეუძლებელია, რომ ძალიან დიდხანს გაყვება აი ამ სიტყვების ექო, რაც კანადის პრემიერ-მინისტრმა თქვა, რომ ეს არის სწორედ ეს ვიტრინა, რომელიც ჩაიმსხვრა და რომელიც აღარ არსებობს. და კანადაში კიდე სეპარატისტული რაღაცა განწყობებიც მატულობს, ხო? და სხვათა შორის იმ დავოსის ამ ფორუმზე გამოჩნდა იქ ქუჩაში ყოფილი პრემიერ-მინისტრი კანადის ჭეშმარიტის სახით ჯასტინ ტრუდო, რომელიც იყო უკვე ერთ-ერთი ოდიოზური ფიგურა იმ პერიოდში, როცა ის პრემიერ-მინისტრობდა და თავი დაგვამახსოვრა თავისი რაღაცა ინფანტილური მოქმედებებით და ეპატაჟებით, ხო? ნათელი გამოხატულება იყო, როცა ჩინეთის თავმჯდომარემ უსაყვედურა მას რაღაცა უთხრა და იმან წავიდა გაზეთში მოყვა პირდაპირ ჩაუშვა. ხო და ანუ ეს არის მოცემულობა, ანუ ნელ-ნელა მსოფლიოში ხდება აი ამ რეალ პოლიტიკის დაბრუნება, აღორძინება, რომ სინამდვილეში ურთიერთობები არის სხვანაირი. და სიამდვილეშიც კი ეს ურთიერთობები, ანუ თქვენ რო გეგონათ, რომ თურმე კარგ ქვეყანაში ცხოვრობთ, ამის მიღმა იყო სხვა ძალთა ბალანსი, რომ ის ბაზები და ხვალ ამასაც იტყვიან, რომ ის ბაზები, რომელიც ევროპაში, ანუ უბრალოდ აი რუკა რო ვიღაცა მოიძიოს ინტერნეტში, ანუ ამერიკული ბაზები ევროპაში, იაპონიაში უკვე ერთმა დეპუტატმა თქვა, თქვენ ჩვენ რა სუვერენული ქვეყანა ვართო? ჩვენ როდესმე შეგვიძლია მოვითხოვოთ, რომ ესენი წავიდნენ,ო? ანუ ეს ხო უბრალოდ ესე გაღიმებულად თითქოს პარტნიორები არიან და სიამდვილეში ეს ბაზები ერთჩვენიერ დღეს ყველა მიხვდება, რომ ეს კონტროლისთვის არის, პრაქტიკულად ეს ოკუპაციისთვის არის. უბრალოდ ისინი ისე თანამშრომლობენ ცივილიზებულად. რომ თითქოს არაფერი. და საბჭოთა კავშირში რომ ცხოვრობდით, ეხლა ვინც მოესწრო, ეხლა დღეს ახალგაზრდებს ეს სხვანაირი საბჭოთა კავშირი იციან თხრობით და ძირითადად გარკვეული ვერსიის, მაგრამ ვინც იმ პერიოდში ვიცხოვრეთ, ეს საბჭოთა კავშირში არ იყო ესე საგზნობი, ტანკი არ დადიოდა ქუჩაში და ასე შემდეგ. ეს სხვანაირი ძალის პროექცირება იყო და თუ საბჭოთა კავშირის მასშტაბით დავითვლიდით საქართველოს კეთილდღეობას, საერთოდ სხვა ტიპის რიცხვს მივიღებდით, ხო? ამიტომ ესეთივე ცივილური ურთიერთობა არის იქ, მაგრამ ძალა, რომელიც იქ დგას და რომელიც ამ ძალას ასხივებს, იმას მოყვება თავისი გავლენაც და უკვე პოპულარული გახდა ალ კაპონეს ცნობილი გამოთქვა, რომ კეთილ სიტყვით ბევრს მიაღწევ, მაგრამ კიდევ უფრო მეც მიაღწევ კეთილი სიტყვით და თოფით. აი ეს თოფი დღეს არის დამიზნებული, ყველას აქვს კითხვა, გაისვრის თუ არა ეს თოფი, იმიტომ რომ ტრამპს ბოლოს ამას ეკითხებიან, რომ კაი გავიგე გინდა, მაგრამ არ გაძლევენ და აი რას იზამ. გადასხამ ჯარს, იომებ თუ რასო და ის ცდილობს აქ სადღაც რაღაცნაირად გამოძრეს, მაგრამ ის არ იხევს უკან, რამაც შეიძლება გააფორმოს, მაგრამ აქ საინტერესოა კიდე ერთი ამბავი, რომ ფოკუსი თანდათან ინაცვლებს, ანუ გასაყოფი რა არის არქტიკა. ანუ იმ არქტიკასთან შეხება იმდენად აქვს ამერიკას, რამდენადაც ალიასკას რახან ფლობს, ის შედის ამ არქტიკულ წრეში, პოლარული წრის შიგნით ექცევა და შესაბამისად გარკვეული ტერიტორიული წყლებიც აქვს, მაგრამ დანარჩენი მხრიდან ეს არის კანადა, სწორედ გრენლანდია, რუსეთი და სხვა ნორდიკული ქვეყნები. ამას სტრატეგიული მნიშვნელობა გააჩნია, იმიტომ რომ თუ კი ეს ყინული საკმარისად დადნა, ეს არის უმოკლესი გზა, ხო? ჩინეთისთვის. ჩინეთისთვისაც, რუსეთისთვისაც დაუკავშირებიან ბაზრები ერთმანეთს და საერთოდ ეს გეოპოლიტიკა მთლიანად შეიცვლება, იმიტომ რომ ეს საზღვაო მარშრუტები შეიცვლება. ეს ნიშნავს, რომ ხალხი ფიქრობს მომავალზე და მომავლის გარკვეულ სურათხატებას ხედავენ. ჩვენ რა დროც დავგრჩათ, რომ დაუბრუნდეთ ადგილობრივ პოლიტიკას, ჩვენთან თუ დარჩნენ ძალები, რომლებიც შეიძლება აი ესე დაიწყონ ხელისუფლების გარდა ცხადია სტრატეგიულად აზროვნება. დაფიქრდნენ მომავალზე, რა ტენდენციებია, ქვეყნის შიგნით რა მიიღეს, ანუ როცა აჯანყდნენ, ეს აჯანყება დამარცხდა, დამარცხებულ აჯანყებას ყოველთვის მოსდევს ერთგვარი რეპრესიები, რომელსაც ჩვენ ახლა ვნახულობთ იმ კანონმდებლობის სახით, რომ ვიღაც ავანტურისტებს არ ქონდეთ საშუალება, რომ ქვეყანაში გარკვეული ტექნიკა გამოიწვიო, ხო? ამიტომაც შეხედოთ სტრატეგიულად, რომ თუ რა შეიძლება მოიმოქმედოს ოპოზიციამ, ვინ შეიძლება იყოს ის ძალა, რომელიც არა იმ გუშინდელი უკვე აღარ არსებული დღის წესრიგით, არამედ რაღაც ახალ დღის წესრიგს შეადგენს და შესთავაზებს ქართულ საზოგადოებას და ეტყვის, რომ მოდი რა ესე დავაბალანსოთ ხელისუფლება. სულ მინდა ვიყო და ეს არაერთხელ მithქვავს, წლებია ეგრეთ წოდებული ეშმაკის ადვოკატი, ანუ ვიყო ოპოზიციურად განწყობილი და ჩემი ასე თქვათ არჩევანი გავაკეთო რომელიმე ოპოზიციურ პარტიაზე ან პოლიტიკოსზე და აი ამაზე მქონდეს იმედები და მე მარტო კი არა ვარ და რაღაც 100,000ობით ადამიანია სად ვის რომელს საერთოდ აი სახე კი არა პიროვნული ზნეობრივი ყველაფერი დაკარგული აქვთ ამათ აი შეუძლებელია რომ ილაპარაკო ასე თქვათ იმ ადამიანთან რომელსაც სულ სხვა დღის წესრიგი აქვს. ქართულ ოცნებას კი არ ეწინააღმდეგება, საზოგადოებას ეწინააღმდეგება, საკუთარი კომპლექსები აქვს, ბოღმები აქვს, რევანშისტული განწყობები აქვს და აქვს ეგრეთ წოდებული wishful thinking, ხო, ესეთი რაღაცა რაც ფიქრობს, გონია რომ ის რეალობაში აღმოჩნდება, ლაპარაკობენ სისულელეებს, ნუ ახლა მით უმეტეს ახლა საშინაო პოლიტიკაში ვიცით ვინ რას წარმოადგენს რა სიბრიყვეებს ატირაჟირებენ, მაგრამ აი საერთაშორისო პოლიტიკაზე რომ ლაპარაკობენ, გეოგრაფიაც რო არ იციან, რაღაცა სამხედრო ექსპერტობაზე რო აქვთ პრეტენზიები და ისეთ სისულელეებს ასე თქვათ დააბრეხვებენ ბოდიში ჟარგონისთვის, იგი გინდა ორეშნიკზე და გინდა რაღაცაზე, ნუ შეუძლებელია რომ აი გაიხედო და უბრალოდ აი რაღაცა ისეთი მიმზიდველი სიტყვაზე მაღაზია დაინახო, რომ აი შევიდე და იქნებ რაღაცა საინტერესო იყოს. არ არის. არ არის და ვერც იქნება ამ ეტაპზე, როდესაც დომინირებენ ოპოზიციურ ველზე ის პარაზიტი და უსამშრომლო პარტიები, რომლებსაც ადრე თუ გვიან უდიდესი ალბათობით ემუქრებათ აკრძალვა, როცა ემუქრება, როგორ გადაჯგუფდებიან, გადმოჯგუფდებიან, ცალკეული პიროვნებები ხო არა იგზალებიან, ამას უკვე არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ რაღაცა ნაწილი უკვე იქ ხვდება, რომ შეუძლებელია აი ამ დაშრობად ჭაობში ეგრეთ წოდებული ტივტივი თუ ჭყუმპალაობა, იქიდან გამომდინარე, რომ ვერაფერს ვერ აღწევენ, საერთოდ ოპოზიციური მუხტი თავადვე გაანადგურეს აი ამ, ესე ვთქვათ, ძონძაობით რუსთაველის გამზირზე და ქალაქის ცენტრში და რაღაცა ცეცხლი ოლიგარქიას და ბოლომდე სისულელეები, ანუ ვიღაცისგან ხო შეიძლება საღი აზრი მოისმინო. რაღაცა აი ახლა შევთავაზებ ერთ კონკრეტულ იდეას. რაღაცა ისეთი კლუბი შექმენით, სადაც იდეებს პოლიტიკებზე იქნება მსჯელობა, ხო? არა იმაზე, რომ ვთქვათ, აი ქართული ოცნება რუსულია, პუტინის უკანა ეზო, რაღაცა შეთავაზეთ ხალხს, ხო, საზოგადოება შეთავაზეთ. რატო უნდა იდგე იმის საწინააღმდეგოდ, რაც ხალხის ინტერესებშია? გამოაცხადეს ფასებზე, ასე ვთქვათ, რეგულაციების თუ დაწევის პოლიტიკაზე კომპლექსური ღონისძიებები დადგნენ მაღალი ფასების მხარეს. ნუ ეგეთი რაღაც, ნუ აი შეუძლებელია, რომ სადმე წარმოიდგინო, რომ ოპოზიციონერი ეწინააღმდეგებოდეს მისივე ამომრჩევლის ინტერესებს და ქართულ ოპოზიციაში რა პრობლემა არის? ახალ თავებზე, ახალ, ასე ვთქვათ, კლასტერებზე კი არ ნადირობენ ელექტორატში, არამედ პირიქით კარგავენ იმის მაგივრად, რომ მათ მოიზიდონ და გადმოიბირონ, ხო, ასე ვთქვათ, არსებობს ასეთი, ესე ვთქვათ, ფრაზებიც, ხო, პოლიტექნოლოგიაში, იმის მაგივრად, რომ გადმოიბირონ ქართული ოცნების ან მერყევი ამომრჩეველი, პირიქით კარგავენ საკუთარი სისულელეებით, საკუთარი, ასე ვთქვათ, ანჩხლობით, ბოროტმოქმედებების, ასე ვთქვათ, ტირაჟირებით, ცილის წამებით და ასე შემდეგ. ასე ვერ მიაღწევ. გურამ მიჭირს მე ახლა რომ ვთქვა, რომ რა ეშველებათ ამ ოპოზიციას, მაგრამ იმედს ვიტოვებ, რომ არიან ის ჯერ კიდევ ჩრდილში მყოფი სადღაც პოდკასტებში თუ სადღაც ცალკეულ ინტერვიუებში გამოჩენილი ადამიანები, გონიერნი, ახალგაზრდები, ძველგაზრდები, რომლებიც თავის სიტყვას იტყვიან ქართულ პოლიტიკაში, ოპოზიციაში იტყვიან, ხო, ოპოზიცია, ძღირსეული ოპოზიციონერი სჭირდება ნებისმიერ მართველ პარტიას და ჩხავანა, თავცარიელი და გაგანადგურებ და რუსო და ისა, იმას რა უნდა ელაპარაკო, ხო, შეუძლებელია იმასთან ნებისმიერი კომუნიკაცია. ხო, ეხლა როცა ჩვენ ეს ეთერი დავიწყეთ, აი ზუსტად 2 საათზე გამოქვეყნდა და ირაკლი კობახიძის სოციალურ ქსელზე პოსტი, გრძელი პოსტი იმის შესახებ, რომ საჭიროა დაბრუნდეს დებატი საჯარო სივრცეში, საჭიროა დისკუსია, საჭიროა დემოკრატიის ეს ფუნდამენტი უკან დაბრუნდეს, პოლარიზებული გარემო გამთლიანდეს და რაღაცნაირად ის თავის დროზე მთელმა რიგმა ადამიანებისა, მათ შორის ერთ-ერთი მნიშვნელოვანია ნიკა გვარამია, რომელსაც ეს ტოქსიკურობა შემოიტანა, ეს დაპირისპირება, ეს პოლარიზაცია იმ გაგებით, რომ შეუძლებელი გახდა ერთ სივრცეში ურთიერთობა, ეს ჩაბარდეს წარსულს და ჩვენ ვიპოვოთ ის საერთო საფუძველი, სადაც შევძლებთ მართლა რაღაც შედეგზე ორიენტირებულზე ლაპარაკს. თუმცა ამის მიუხედავად ეს დამოკიდებული არის, ანუ მხარეების კეთილნებაზე. ერთის მხრივ ხელისუფლებაზე, რომელიც შეიძლება რომ შევიდეს ესე დებატში და მეორეს მხრივ ადამიანზე, რომელიც მიზანიც არის არა რაღაცა უბრალოდ პოლიტიკური შოუს და ყვირილის მოწყობა ან რაღაცა საკუთარი იაფასიანის, ხო, რაღაც დამარცხებული დღის წესრიგის კვლავინდებულად პროექცირება, არამედ საჭიროა რომ უბრალოდ რაღაცნაირად რეალობაში მოხდეს დაბრუნება, იმიტომ რომ მე ხა მაგალითად სიმართლე გითხრათ, არიან ადამიანები, რომელთაც უკვე იმდენად და ჩვეულებრივ ცხოვრებაშიც ბევრი მიწევს, იმდენად განსხვავებულად ფიქრობენ, ანუ მათი გენეზისი, საიდანაც ისინი თავის ლოგიკურ კონსტრუქციას, ესე ვთქვათ, აგებენ იმდენად სტარით, ანუ ვერ ვეთანხმებით, რომ ყველაფერი შემდეგ მთელი კონსტრუქცია იმაზე დგას და იქ შეხების წერტილები პრაქტიკულად აღარ არსებობს. ამიტომ იმისთვის რომ გაჩნდეს დებატი, გაჩნდეს რაღაც ეს დისკუსია, საჭიროა ჯერ აი ასეთ ვითარებაში, როცა ძალიან ეროზირებულია ეს ველი, უნდა გამოინახოს ჯერ ეს შეხების წერტილები. ანუ აი რა დაგვრჩა საერთო. რას ვფიქრობთ, რომ არის საერთო, ხო, რაღაც რომ ქართველები ვართ თუ არ ვართ, თუ ქართველები ვართ და ეს არის გამაერთიანებელი, მაშინ როგორ მომავალზე ვფიქრობთ, ხო? უნდა იყოს დისკუსიას დაუთმოთ ადგილი თუ ერთმანეთს რაღაცა ვესროლოთ. ანუ ხო გვინდა სამწუხაროდ ჩვენი პოლიტიკური კულტურა დემოკრატიის თვალსაზრისით ჩავიდა ისეთ ნიშნულზე, სადაც მართლა უბანალურეს ჭეშმარიტებებზე არის ხელახლა შეთანხმება გასაკეთებელი, რომ ნახოთ რა, იქებს საერთოდ აღარ დარჩა ვიღაცებთან შეხების წერტილი. მე სხვათა შორის შემიძლია იმო უკვე წავიკითხო ერთი ადამიანი ამას წინათ რაღაც მონარქის სტატუსი, რომელსაც ნუ ვიცნობ, ადრეც მქონდა შეხება, ხა დიდი ხანია მინახია. კაცი, რომელიც ანუ ჩვეულებრივად მუშაობდა, თანამშრომლობდა, პროექტებს აკეთებდა, უკვე წყევლაზეა გადასული. ანუ ქოცები, რაღაცა ანუ ეკრანზე კითხულობდა, ხედავ რაღაც დახოკილ სახეს, განწირული ადამიანის კიულს და რაღაცა პროექცირებას, რაღაცა სამყაროსი, რომელსაც შენ უყურებ და ვერ ხვდები ეს ადამიანი რას აღწერს, ხვდები, ანუ საერთოდ და გარდა იმისა, რომ შეიძლება რაღაცაზე ჩვენ არ ვთანხმდებოდეთ, ანუ იმ ადამიანს უკვე დაკარგული აქვს ელემენტარული რესურსიც კი, რომ რაღაც მშვიდობიანი გზით გამოინახოს მასთან დისკუსია, ხო, იყო შესაძლებელი. არ ვიცი, შეიძლება ეს მისი ციფრული ვერსია არის ეგეთი და რეალურ ცხოვრებაში მშვენივრად დადის ქუჩაში და ჭამს და სვამს და ეხა თავს არ იკლავს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის რაც კედლიდან ეს მოედინება, მოეღვინთება და იქს მერე მოსახტყინებით შესეული ადამიანები, აი ამ წეულაზე როგორ ეს ხალხოცობა რა საშინელებაა და ნუ კიდე აღარ აღწერ და ციტირებას არ გავაკეთებ და იმედია თუ ოდესმე მოისმენს თავის თავს ამოიცნობს ამაში, მე ვერ ხვდები აი სად არის შეხების წერტილი, რაზე შეიძლება და რა ასეთებთან ვერა, მაგრამ ეს არის წარმოუდგენელი. არიან ვიღაცები, რომლებიც ამიტომ მე მაინც მომხრე, ხო, მე მაინც მომხრე ვარ იმისი, რომ სადღაც ეს ხაზები უნდა გაევლოს და თუ დისკუსია დაიწყება, უნდა დაიწყოს აი ძალიან საბაზისო პრინციპებით რა. ჯერ პირველ რიგში ყველა უნდა გამოვიდეს და ვიღაცამ უნდა თქვას, ანუ პირველ რიგში ნებისმიერმა საზოგადოების წევრმა უნდა გასცეს პირველ კითხვას პასუხი, რომ არსებობს ურთიერთობის ორი გზა. ანუ ცივილური დისკუსია და სიტყვით ურთიერთობა, ის ყვირილი და კაწურა ზოგიერთს რო აქვს ეს თავის ინსტრუმენტად აღებული, ეს არ არის ცივილური ურთიერთობა, რო არ ყვირის და არ გაცის. ხო, რომელიც შოუს დგამს უბრალოდ ეთერში, იმიტომ რომ სისტემა დაანგრიოს და რაღაცებს იძახის, რომ მერე ყურება გაზარდოს, ხო, იმიტომ რომ ეს ციფრული ინსტრუმენტი, ესეც იარაღია, ეს სოციალური ქსელი და ეს არის ნუ უბრალოდ მაყურებელზე თამაში. ერთი ადამიანი, რომელსაც მართლაც ცდილობს გაიგოს, იპოვოს შეხების წერტილი, ანუ მას მიაშნია, რომ ეს არის ცივილური ურთიერთობა და გამოინახა ესეთებიც, იმიტომ რომ თვალყურს ვადევნებთ ასეთ ადამიანებსაც ხედავ, მაგრამ მეორე არის ადამიანები და ესეთებიც მინახავს, აი პირდაპირ უწერიათ სოციალურ ქსელზე, რომ სიკვდილი ვიღაცას მოკალი ქოც გესმის, როდესაც მიაჩნია, რომ არა, აქ ლაპარაკი არაფერი არ არის, უბრალოდ საჭიროა ძალა ჩვენ უნდა შევიმოსოთ და ესენი გავანათლოთ. პირველ ეტაპზე ჩვენ უნდა ვიცოდეთ რა, გავყოთ, რომ აი ვინ ემხრობა ამას მშვიდობას და ვინ ემხრობა ძალადობას. ანუ ისევ არჩევანი არის ომს და მშვიდობას შორის. ადამიანების ჯგუფი, ვინც ვიცით, რომ ანუ იცი არა, ესენი თვლიან, რომ ჩვენ ვართ რადიკალები და მხოლოდ ძალის მხრიდან უნდა ვილაპარაკოთ და ესე უნდა დავამარცხოთ. ნუ გვეცოდინება, რომ ეს ხალხი არის ეს, არავინ მხოლოდ მოქმედების გარეშე, მხოლოდ თავისი პოზიციისთვის მათ არ დასჯის, მაგრამ გვეცოდინება, რომ ნუ მათთან ლაპარაკს აზრი არ აქვს. ამიტომ თუ დებატზე ვლაპარაკობთ, უნდა ვიცოდეთ ვის ველაპარაკებთ და უნდა ვიცოდეთ, რომ ეს არის ადამიანი, ოპონენტი, რომელიც აღიარებს აი ამ ჟანრს, როგორც კულტურას. როგორ ფიქრობ შენ? რა თქმა უნდა, ესეთი ადამიანები არიან, მადლობა ღმერთს, ხა მთლად წყალწაღებულნი არ არიან, მე ვიძახი ოპოზიციას, მე არ ვიძახი ხა ნაცრადიკალები და ასე შემდეგ, ხო? შავბნელი ძალები, უსამშობლოები, მაგრამ არიან და წეღანაც ასე ვთქვათ რეპლიკასავით ვთქვი, რომ ბევრი მათგანი ჩუმად არის. არ აყვა აი ამ სიგიჟეებს და სიშლეგეებს, რაც ესმით მათ აი ამ ნაცტელევიზიებიდან თუ სხვადასხვა ჯგუფებიდან, სადაც აი გამარჯვებად მიაჩნიათ, რომ აი რომელიღაც პოლიტიკოსმა რაღაც თქვა, შემდეგ ჩააგდებენ აი ამ პარტიულ Facebook ჯგუფში, რომ მიდით შეესიეთ, დაჰაჰავეთ, გალანძღეთ და ასე შემდეგ და იქ თუ მიაღწიეს Facebook-ურ წარმატებას, რომ რომელიმაც დეპუტატზე მართველი პარტიიდან ან მინისტრზე ბევრი ნეგატიური კომენტარი დაიწერა, მორჩა. მათი აზრით ეს არის ცეცხლი ოლიგარქიას. ნუ აი ხო ხედავთ როგორ პრიმიტიულ დონეზე არიან, მაგრამ ეს ყველაფერი წლების განმავლობაში ხო ხედავთ, რომ არ ტრანსფორმირდება საარჩევნო ხმებში, მით უმეტეს არც ქუჩაში წანწალში, მაგრამ ეს კიდე ციფრული სივრცეა, სადაც ადამიანებს როცა ეს ინსტრუმენტი და ეს იარაღი მიეცათ, მათ უცებ თავი იზნეს რაღაცა დაცულად. თითქოს სანგარში ზიხარ, იმიტომ რომ შენ შეგიძლია შექმნა რაღაც ესეთი ჯავშანი, რაღაც ილუზია, რომ ბევრი გამიტესტავს, ხო? რეალური ადამიანებიც ხო ეს შეურაცხყოფას რო გაყენებენ და ურეკავ არ პასუხობს, ანუ არა რეალობაში მე თვალს აგარიდებს, ხო? ციფრული ჯავშანი და ეს კიდე ცალკე ჟანრი, ამითი არ შეიძლება გაზომვა რა, ვინ როგორ იქცევა. არა, ამ დონეზე არიან ეს პოლიტიკოსები და მათი მიმდევრები, რადიკალები. ამან შეუწყო ხელი, რომ დაუსჯელობის სინდრომი რო გაჩნდა, რომ იცი რა არის, მე შემიძლია, უი, ნახე მე შემიძლია ვიღაცა შეურაცხყოფა მივაყენო რაღაცა ესეთნაირად გავაბრაზო თუ დავაბულინგო და არაფერი არ დამიშავდეს. ასეთ რადიკალებთან ვერ დაილაპარაკებს. უნდა მოკლედ ამან წაახალისა ეს თემა და ციფრულმა ველმა ეს კარგად წაახალისა კიდევაც, ასახა კიდევაც, გვაჩვენა კიდევაც, სამზარეულოც გარეთ გამოიტანა, მაგრამ ამის მიღმა არსებობს რეალური სივრცე, ხო, როგორც ჩვენ ვზივართ, რაღაცა ლაპარაკობთ და მე ამ პირველ რიგში მდგენელი ეს სივრცეა, ხო, საჯარო სივრცე მაინც ეს არის რაღაცა სტუდია. ეს არ არის რაღაცა ვიღაცებს იმას ახერხებენ, რომ არა, აი თითქოს ეს ციფრული სივრცეა, საჯარო სივრცე, მაგრამ ჯერჯერობით ეს თუ ვერ ჩამოყალიბდა რა, ეს მექანიკა იყოს კრიპტოვალიუტა როგორც არ არის, მთავარი გადახდელი საშუალება იგივეა აქაც, ხო, ეს არის რეალური ცოცხალი ურთიერთობა დისკუსიაზე დაფუძნებული, რომელსაც ადამიანი ესე უწყვეტ რეჟიმში ხედავს და შეუძლია დაინახოს არგუმენტის. გამოჩნდებიან, ძალიან დროული ინიციატივა არის. გამოჩნდებიან, ეხლა შეიძლება ერთმანეთში, რა თქმა უნდა, ტრადიციული შეხლა-შემოხლა ექნებათ ოპოზიციურ ფლანგზე, მაგრამ რაღაც ნაწილი გამოჩნდება, რომელიც დათანხმდება. რაღაც ნაწილი შეიძლება საწყის ეტაპზე მოვიდეს ვითომ კეთილშობილი სახით და ამ დროს ისევ ეს დებოში და ეპატაჟი ატეხოს, რომ შერუსო და გადადექი და ასე შემდეგ. მაგრამ საბოლოო ჯამში ეს რამდენიმე რაუნდის შემდეგ შედგება ასეთი დებატები და მე ამის იმედი მაქვს. კი ბატონო, დიდი მადლობა ამ საინტერესო დისკუსიისთვის, შენი მოსაზრეების გაზიარებისთვის, მნიშვნელოვან პერიოდში. ჩვენი დღევანდელი გადაცემა კი დასრულებულია, ეთერში დაბრუნდებით მომდევნო კვირაში.